გამოწერილი გვაქვს. ამსტერდამში არსებობს თურმე მიკრობების მუზეუმი, ტოკიოში პარაზიტების. ზაგრებში არის გაწყვეტილი ურთიერთობების მუზეუმი. ნიუ-იორკში არის სექსის მუზეუმი. 22 მუზეუმებში თუ ყოფილ ხართ მსგავსში, არა გაგიგია. შპიონაჟი. პრაღაში ვიყავით, ჩვენ სხვათა შორის ვაშინგტონში არის. ჩვენ პრაღაში ვიყავით, რაღაც, მაგრამ ძალიან მინიმალისტური პატარა მუზეუმი იყო. რა სხვადასხვა მუზეუმებში ესეთ რაღაც ეგზოტიკურ სამწუთში ვერ ვიხსენებ, მაგრამ ისე მართლა ძალიან ვერ ყოფილ ვარ. ბევრ გათხრებზე ყოფილ ვარ სხვადასხვა ქვეყნებში და იქვე არსებულ მუზეუმებში. მაგრამ ნაფეხურების აი ტანზანიაში არის დავარქვათ ახლა და წინაპრებმა როგორ გაიარეს და დარჩა ქვიშაზე ანაბეჭდი და მთელი მუზეუმი არის. ნაფეხურები? რა საინტერესო მუზეუმია. მსოფლიო მემკვიდრეობის ეს არის. აი ეს პირველ ყოფილებში ან კიდე ერთხელ აფრიკაში ისეთ ადგილას ჩადში მოხვდი, სადაც ისეთი უდაბნოში აი საოცარი აღმოჩენები იყო, სადაც ვერც მიხვდებოდა რა. გამიმართლა მართლა მინახავს ეს რაღაცა.